მოგესალმებით, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს ფაკულტეტის ლექტორი გვანცა გვიჩია. ვაგრძელებთ სალექციო კურს საბანკო საქმესა და საფინანსო ინსტიტუტებში. დღეს უკვე ჩვენი შეხვედრა მეექვსეთ დგება. დღევანდელი ლექცია იქნება მეორე ნაწილი წინა სალექციო საკითხისა, როგორაც ახებოდა დაკრედიტებას, სასხვა ოპერაციებს და დაკრედიტების პრინციპებს. განვაგრძოთ ეს საკითხი, როგორც გითხარით, ამ საკითხში ძირითადად დავფაროთ, როგორ ხდება კლიენტის კრედიტუნარიანობის შემოწმება და რა ძირითადი საკითხებია ამისათვის საჭირო რომ ვიცოდეთ. განვაგრძოთ საკითხისგან, რაზეც შევჩერდით ზუსტად წინა ლექციაზე, ეს იყო სესხის გაცემის პროცესი. ზოგადად, რა პროცესისგან შედგება, რა ეტაპებისგან შედგება ეს პროცესი, რომ ვიცოდეთ, ეს არის შემდეგი ეტაპები. პირველი წყება განაცხადის პროცესიდან, რაც არის თვიდინებით, ან თქვათ, ბანკის, კომერციული ბანკის მხრიდან აქტივობით მოზიდული კლიენტების სურვილის დაფიქსირება, რომ მათ სურთ მიიღონ სასესხო მომსახურება. ამის შემდეგ ხორციელდება ანალიზის პროცესი ამ განაცხადისა, ანუ არის თუ არა რეალურად ეს განაცხადი შესაბამისობაში იმ პროდუქტის და იმ მოთხოვნის, რომელიც ზეც იგი დგება. ამის შემდეგ ხდება დამუშავება თვითონ საკრედიტო პროექტის, ანუ რასაც ქვია კლიენტის კრედიტუნარიანობის შესწავლა. ეს შეიძლება იყოს მარტივი პროცედურა და შეიძლება იყოს შედარებით რთული პროცედურა, თუმცა ის საკითხი, რომ ამ ეტაპზე ჩვენ ვახორციელებთ კლიენტის კრედიტუნარიანობის შესწავლას, რამდენად შეუძლია მას დროულად და სრულად დაფაროს აღებული ვალდებულება, ეს სალსახაა, რის შედეგადაც უკვე საჭიროებს საკრედიტო კომიტეტის გადაწყვეტილებას სესხის დამტკიცება, რადგან მოგეხსენებათ, სესხის ოფიცერი, ექსპერტი, ანუ მომსახურე პერსონალი არ არის უფლებამოსილი მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება სასესხო მომსახურების გაწევაზე. ამიტომ საჭიროა სპეციალური შემდგარი კომიტეტის, რომელიც კონკრეტულ სასესხო პროდუქტზე არის დანიშნული და მორგებული, მათი საბოლოო გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილების შედეგად უკვე დგება დოკუმენტირების პროცესი, რასაც ქვია სასესხო ხელშეკრულებების მომზადება, რასაც ქვია სოლიდარული თავდებობების ხელშეკრულებების მომზადება და ყველა ტიპის დოკუმენტირების მომზადება, რომელიც ამ პაკეტისთვის არის საჭირო. რის შედეგადაც ბუნებრივია ორმხრივი ხელმოწერის შედეგად და ყველა პირობაზე შეთანხმების შემდეგ უკვე ხდება სესხის გაცემა და ამ ეტაპიდან უკვე იწყება, ანუ კომერციული ბანკისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანი პროცესი, რასაც ქვია მონიტორინგის პროცესი ამ კონკრეტული სესხის, ანუ ეს იქნება ვადაგადაცილების კონტროლი თუ ზოგადად თქვათ მონიტორინგი მთელი ხანგრძლივობის მანძილზე. რა არის უშუალოდ კლიენტის კრედიტუნარიანობა, როგორ შეიძლება ის შევაფასოთ? კლიენტის კრედიტუნარიანობა არის უნარი დადგენილ ვადაში შეასრულოს, ანუ დაფაროს აღებული ვალდებულება სრულად. ანუ მთავარია, რომ მან მოახდინოს სრულად ვალდებულებების ვადაში დაფარვა. ეს ორი მნიშვნელოვანი პრინციპია აქ ხაზს გასმული. რითი ხდება კრედიტუნარიანობის განსაზღვრა კომერციულ ბანკებში კლიენტების? ეს საკმაოდ განსხვავებული პროცესია, მინდა გითხრათ, განსხვავებული პროცესია. როგორც გითხარით, არსებობს ორი ტიპის კლიენტები, ესენი შეიძლება იყოს საცალო კლიენტები და კორპორატიული კლიენტები. ასევე შეიძლება დავყოთ კლიენტები ფიზიკურ და იურიდიულ პირებად, ანუ ბიზნეს სესხებად და ვთქვათ სხვა ფიზიკური პირების სესხებად. შესაბამისად, აქ მიდგომა არის განსხვავებული. ბუნებრივია, ფიზიკური პირის კრედიტუნარიანობა განისაზღვრება განსხვავებული კუთხით, ხოლო იურიდიული პირის კრედიტუნარიანობა განისაზღვრება აბსოლუტურად განსხვავებული კუთხით. ფიზიკურ პირსაც შეეხება ძირითად
აუცილებელია არსებობდეს მისი შემოსავლების დამადასტურებელი დოკუმენტი, არ აქვს ჩვენება ის იქნება შემოსავალი ხელფასის სახით თუ სხვა სახით და ნუ არსებობდეს ბუნებრივია საკრედიტო ისტორია. თუმცა ნუ ეს კონკრეტული მოთხოვნები რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს კლიენტი კონკრეტული სესხის მისაღებად დამოკიდებულია მაინც ბანკის კონკრეტულ პროდუქტზე, ბანკის პოლიტიკაზე, თუ როგორ უნდა მას განახორციელოს თავის სასესხო პოლიტიკა, როგორ უნდა მას გავიდეს ბაზარზე, თუმცა ჩვენ მაინც შევდავხდეთ, რომ აქ მიმოვიხილოთ არა კონკრეტული ერთი ბანკის პოლიტიკას, არამედ ზოგადად, საერთოდ სტანდარტულად, როგორ არის მიღებული ეს პროცესები. მეორე მიმართულება ეს არის, როგორ ვთქვით, იურიდიული პირების, ანუ ბიზნესის დაკრედიტება. ბიზნესის დაკრედიტებაში უკვე განსხვავებული პროცესია. ამ შემთხვევაში აუცილებელია თავად ბიზნესი იყოს მდგრადი და განვითარებადი, რომ მოემსახუროს ამ სესხს, რომელსაც ის იღებს და მოახდინოს მისი დროულად და სრულად დაფარვა. რა, ну, ბუნებრივია, ხო, უფრო კომპლექსურია ბიზნესის შეფასება და ამიტომ უფრო დაწვლებით ამაზე შევჩერდებით, ფიზიკური პირებისგან განსხვავებით შედი იქ შედებით მარტივად გვაქვს საქმე. ამიტომ ძირითად დროს დაუთმობთ ბიზნესის კრედიტუნარიანობის შეფასების საკითხებს. რა დოკუმენტებია საჭირო, უბრალოდ რა მონაცემებია საჭირო იმის, რომ კარგად შევისწავლოთ კლიენტის კრედიტუნარიანობა. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ ბუნებრივია ეს არის კომპანიის ფინანსური მაჩვენებელი, რომელიც შედგება შემდეგი ფინანსური უწყისებისგან. ეს არის ბალანსი, მოგება ზარალის უწყისი და ფულადი ნაკადების უწყისი. ეს ალბათ ნაცნობია ფინანსური აღრიცხვიდან თქვენთვის ეს ტერმინები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური კოეფიციენტების გათვლა ამ მოცემული სამი უწყისის საფუძველზე. შევეხოთ თითოეულ მათგანს და განვიხილოთ, რაზეა კონკრეტულად საუბარი. რა არის ბალანსი? ბალანსი წარმოადგენს კომპანიის სტატიკურ მდგომარეობის ამსახავ დოკუმენტს, რომელიც კონკრეტული თარიღისათვის დგება და გვიჩვენებს კომპანიის მდგომარეობას. Ну, ბუნებრივია, ბიზნესი არის განვითარებადი პროცესი, ეს არ არის სტატიკური პროცესი, დინამიურად ხდება მისი განვითარება, შესაბამისად ბალანსი კონკრეტული თარიღისთვის შეიძლება იყოს სხვადასხვა. თუმცა ბალანსის უწყისი დგება ერთი კონკრეტული თარიღისთვის და გვიჩვენებს იმ კონკრეტულ მდგომარეობაში ფოტოსურათ, ფოტო მდგომარეობას, ანუ რა მდგომარეობაში იყო ამ კომპანიის ფინანსური მხარე, ასე რა ვთქვათ. Ну, სიტყვებით, ბალანსი არის წონასწორობა და ის გვიჩვენებს კომპანიის ხელთ არსებულ რესურსებს და მისი მოზიდვის წყაროებს, ანუ რა გვაქეხა და საიდან მივიღეთ ეს ხელთ არსებული რესურსები, ასე რა ვთქვათ. ვინ არიან ბალანსის მომხმარებელი და ვისთვის შეიძლება იყოს საინტერესო ასე რა ვთქვათ, ბალანსის გაანალიზება? Პირველ რიგში ეს არის თავად კომპანიის მენეჯმენტი, რადგან კომპანიის მენეჯმენტმა სწორედ ამ უწყისების საფუძველზე უნდა მოახდინოს და დაადგინოს, ასე რა ვთქვათ, კომპანიის წარმატებული იყო მისი მართვის პროცესი თუ არ იყო წარმატებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის კრედიტორები და ინვესტორები, რომლებიც სწორედ ბალანსის მეშვეობით, ამ ფინანსური უწყისების მეშვეობით ახორციელებენ შესწავლას და ანალიზს მომავალი ურთიერთობის, ანუ მოახდინონ ინვესტირება ამა თუ იმაში ბიზნესში, თავის მხრივ ბანკებმა დააკრედიტონ თუ არ დააკრედიტონ ეს ბიზნესი. ასევე მომხმარებლები არიან სახელმწიფო და სხვა მარეგულირებლები. Ну, ბუნებრივია, თქვათ, სახელმწიფო ის იქნება თავისთავად საგადასახადო მიმართულება თუ სხვა, თქვათ, მარეგულირებელი კონკრეტული ბიზნესის და შეიძლება იყოს ერთი კონკრეტული ორგანო, თქვათ, მაგალითად ისეთ მიმართულებას, როგორც არის, თქვათ, საფინანსო კომპანიები და, თქვათ, ფინანსურ სექტორში არსებული კომპანიები, ვიცით, რომ ეროვნული ბანკი, ანუ ცენტრალური ბანკი აკონტროლებს, შესაბამისად ცენტრალური ბანკი
გარდა სახელმწიფო და საგადასახადო სტრუქტურისა, იქნება კიდევ დამატებითი მომხმარებელი ამ კონკრეტული უწყისისა. რისგან შედგება ბალანსის მუხლები და რას გვაძლევს მისი ანალიზი? ბალანსი წარმოადგენს, როგორც გითხარით, უწყის, რომელშიც განთავსებულია ინფორმაცია იმაზე, თუ რა ქონებას, რა რესურს ფლობს ეს კონკრეტული კომპანია და საიდან მოვიდა ეს რესურსი, ხო? ამიტომ ბალანსი გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ გვაქვს რას ფლობ და მეორეს მხრივ საიდან ფლობთ ამას, ეს ტოლობა აუცილებლად უნდა იყოს დაცული. ანუ ბალანსის წონასწორობა ნიშნავს, რომ აქტივები უნდა უდრდეს ვალდებულებას პლუს კაპიტალი. ეს არის აქსიომა, ბალანსი ძირითადი ფორმულა. ბალანსი თავისთავად კიდევ ერთხელ ამ სიტყვასიტყვით ნიშნავს, ანუ და მის დეფინიცია სიტყვასიტყვით ნიშნავს წონასწორობას, ანუ სასწორს. შესაბამისად აუცილებელია იქნას სწორედ ეს წონასწორობა დაცული. მეორე სხვა შინაარსობრივია ძალიან მარტივია, ზუსტად რასაც ფლობთ ხელს კომპანია, რასაც ფლობს დღეს, ის უნდა იყოს ან საკუთარი სახსრებით შეძენილი, ნაყიდი ან შექმნილი, ან უნდა იყოს თქვათ ვალდებულებებით და მოზიდული სახსრებით შეძენილი ან შექმნილი, ხომ? შესაბამისად ორი ძირითადი წყარო შეიძლება არსებობდეს, ეს იყოს საკუთარი კაპიტალის სახით და ეს იყოს ვალდებულებების სახით. სწორედ ამიტომ აქტივები, რომელიც გვაქვს, ფორმირდება ან მოზიდული სახსრებით, ან საკუთარი კაპიტალით. როგორ შეიძლება იყოს კონკრეტულად ბალანსის მუხლები და როგორ შეიძლება ის დავყოთ კონკრეტულად კატეგორიების მიხედვით? პირველ რიგში შეიძლება დაიყოს ბალანსის ძირითადი მუხლები ვადიანობის მიხედვით, ანუ ლიკვიდურობის მიხედვით, ანუ რამდენად სწრაფად ლიკვიდურია აქტივები. შესაბამისად საერთაშორისო ფინანსურ აღრიცხვაში არსებობს საბალანსო ჩანაწერების მოცემული სტანდარტი, ასე რომ ვთქვათ, და იწყება მეტად ლიკვიდური აქტივებიდან და შემდეგ უკვე ნაკლებ ლიკვიდურ აქტივებზე გადადის, ასე რომ შეიძლება უხეშად და ისე მსხვილ ჯგუფებად წარმოადგინოთ ბალანსი, როგორც მოკლევადიანი და გრძელვადიანი აქტივების და მოკლევადიანი და გრძელვადიანი ვალდებულებების ნაწილში, ანუ ეს დაჯგუფება გავაკეთოთ ვადების მიხედვით. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ანალიზისთვის, რადგან ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება სწორად განსაზღვროს, რამდენად შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენს ბიზნესს მოემსახუროს სესხს, რომელსაც აქვს თქვა კონკრეტული ვადა. ანუ ჩვენი ბიზნესი უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ მოემსახუროს ისეთი ტიპის სესხს, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, რომელიც ჩვენ ბანკმა შემოგთავაზა და ასე შემდეგ. რაც შეეხება შემდეგ და არანაკლებ მნიშვნელოვან უწყის, როგორიც არის მოგება ზარალის გაანგარიშება, ამ შემთხვევაში განსხვავებით ბალანსისგან, აქ გვაქვს ჩვენ კომპანიის ფინანსური მდგომარეობის ამსახველი დოკუმენტი კონკრეტულ პერიოდის შუალედში. ანუ მოგება ზარალი შეიძლება გქონდეს არა კონკრეტული თარიღისთვის, კი არა, უნდა გქონდეს არა კონკრეტული თარიღისთვის, არამედ უნდა გქონდეს კონკრეტულ პერიოდში. ეს წარმოადგენს ფაქტიურად კომპანიის ფინანსურ პერფორმანსს, ანუ რა შედეგი მიიღო ამ კონკრეტული ერთი თარიღიდან მეორე თარიღამდე კომპანიამ და როგორ ხდებოდა, ვთქვათ, ამ კომპანიის განვითარება ამ კონკრეტულ პერიოდში.